გამარჯობა მეგობრებო, ნეოდით ის დღევანდელი ეპიზოდი მინდა სასახელო ამბით და ჩვენი გუნდის მორიგი წარმატებით და აღიარებით დავიწყო. 42 დიჯიტალის გუნდმა მოიპოვა კომპანია Bitdefender-ის country partner-ის სტატუსი, რაც იმას ნიშნავს, რომ ახლა უფრო მეტ დროს და მეტ რესურსს დავუთმობთ ამ ვენდორის განვითარებას და ბევრ საინტერესო სიახლეს და სიურპრიზს შემოგთავაზებთ. ახლა რაც შეეხება დღევანდელი ეპიზოდის თემას, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ შეტევების ყველაზე გავრცელებულ, აქტუალურ და მტკივნეულ ტიპზე, ransomware შეტევებზე. კიბერდანაშაულის ეკოსისტემა ვითარდება და იცვლება იგივე კანონზომიერებით და იგივე წესებით, რაც ტრადიციული ეკონომიკური ბაზრები. ახალი ბიზნეს კონცეფცია შეიძლება სწრაფად გახდეს ახალი სტანდარტი, რომელიც საბოლოოდ ჩანაცვლებს წინა ბიზნეს პრაქტიკებს. ერთ-ერთი ასეთი რევოლუცია მოხდა მოგების გაზიარების ransomware as a service მოდელის დანერგვით და ამ მოდელს ასევე ransomware 2 და 0 უწოდებენ. ransomware შეტევების ტიპი შეიცვალა და ransomware შეტევების სტრუქტურა შეიცვალა. ransomware-ის შექმნელები, ანუ მავანაპროგრამის შექმნელები ანვითარებენ და ხვეწავენ მავანაპროგრამულ უზრუნველყოფას, ხოლო ransomware ოპერატორები მუშაობენ ბაზრის მაქსიმალურ დაფარვაზე, რაც საბოლოო ჯამში ზრდის რისკს, რომ თქვენი კომპანია შეიძლება სრულად შემთხვევით გახდეს ransomware არატარგეტირებული შეტევის მსხვერპლი. საუკეთესო დაცვა თანამედროვე ransomware შეტევებისგან არის დაცვის სიღრმისეული არქიტექტურის დანერგვა და რაც ნიშნავს დაცვის სიღრმისეული არქიტექტურა defense in depth. ასეთი არქიტექტურის შემუშავების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ასპექტია ვივარაუდოთ, რომ კიბერდანაშაულებების ყოველთვის შეიძლება არსებული უსაფრთხოების მექანიზმების, არსებული უსაფრთხოების კონტროლების გვერდით სწავლა. მაგალითად, კიბერდანაშაულებს შეუძლია იპოვოს unmanaged დაუცველი მანქანა და ამ endpoint-იდან დაიწყოს ransomware შეტევა. Bitdefender ransomware mitigation ფუნქცია არის ოპცია, რომელიც შექმნილი აქტიურ ransomware შეტევაზე დროული რეაგირების და შეტევის შერჩერების და შემსუბუქებისთვის. როცა უცნობის zero day ransomware იწყებს ფაილის შიფრაციის პროცესს, Bitdefender-ი ამჩნევს ransomware ტიპის შეტევებისთვის დამახასიათებელ აქტივობას, ქმნის დროებით სარეზერვო ასლს, ეგრეთ წოდებულ in-memory backup files და შემდეგ აღადგენს ორიგინალურ ფაილს ამ ასლიდან. Bitdefender-ის ეს ტექნოლოგია არ იყრნობა volume shadow copy service, ან სხვა სტატიკურ სარეზერვო ასლების შექმნის backup გადაწყვეტილებებს, რადგან ეს სარეზერვო ასლები თითქმის ყოველთვის იშლება ransomware შეტევის მსვლელობისას. ამავდროულად volume shadow copy-ის წაშლის მოთხოვნები EDR ინციდენტების ერთ-ერთი გამომწვევი მიზეზია, რაც defense in depth სტრატეგიის კიდევ ერთი გამომაგრებელი და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ასპექტია. პროცესის მსვლელობა, ანუ აქტიურ ransomware შეტევის მსვლელობა, რო ჩავშალოთ პუნქტებად, პირველი ransomware ცდილობს ფაილის შიფრაციას. Bitdefender-ი აიდენტიფიცირებს მავანე პროცესებს, ქსევითი ალგორითმით განსაზღვრავს რამდენად დიდია მავნე ცვლილების ალბათობა და შემდეგ თუ ალბათობა მაღალია, იქნება in-memory backup ფაილი. ransomware-ი ჩვეულებრივად აგრძელებს შიფრაციის პროცესს, შემდეგ, ანუ როცა შეტევის აქტიური ფაზა სრულდება, Bitdefender შეუძლია აღადგინოს შეცვლილი და დაშიფრული ფაილი in-memory backup ასლიდან. ახლა ვნახოთ ransomware mitigation ფუნქცია როგორ იმუშავებს აქტიური შეტევის იმიტაციის დროს. ოკეი, გადავინაცვლოთ დემო გარემოში და ახლა ჩვენ ვნახავთ როგორ მუშაობს Bitdefender ransomware mitigation ფუნქცია live რეჟიმში რეალური ransomware შეტევის დროს. ransomware შეტევის ემულაციისთვის შევარჩიე No4B ransom სიმულატორი, თქვენთვის ალბათ ცნობილი კომპანიის Kevin Mitnick-ის კომპანიის პროდუქტი. წინასწარ დაკონფიგურებული პოლიტიკის მიხედვით გათიშული მაქვს Bitdefender-ის ძირითადი დაცვის მოდულები, ძირითადი პრევენციის მოდულები, რაც იმას ნიშნავს, რომ ransomware mitigation-ის ფუნქცია, ანუ არის ჩვენი ბოლო იმედი და ამითი ჩვენ მაქსიმალურად მივახლოვდებით zero day უცნობი ransomware შეტევის პროცესებს. კარგით, დავიწყოთ შეტევა. და დავაკვირდეთ Bitdefender-ის აგენტის ქცევას. anti-malware engine-მა ნახა შეტევის ცდელობა, მაგრამ ვინაიდან report only ფუნქცია მაქვს წინასწარ პოლიტიკიდან გაწერილი და შესაბამისად შეტევა ამ ეტაპზე Bitdefender-ის მიერ შეჩერებული არაა.
ახლა Bitdefender იწყებს ეგრეთ წოდებული მიტიგაციის პროცესს. დავაკვირდეთ RunSim-ის სატესტო გარემოში test ფაილებში, როგორ აისახება ეს პროცესი წინასწარ გამზადებულ დაშიფრულ ფაილებს. მიტიგაციის პროცესი მორჩა და ერთ-ერთი folder-ის მაგალითზე ვნახოთ, რომ გქონდა PNG ფორმატის სურათი, წინასწარ დაკრიპტული, ონიში ხედავთ რომ ვიხსნით ამ სურათს და Bitdefender-მა აღადგინა, ანუ in memory copy-დან აღადგინა ყველა PNG ფაილი, რომელიც დაიშიფრა ransomware-ის შეტევის მსვლელობის დროს. ახლა ვნახოთ ადმინისტრატორის მხარე, ადმინისტრატორის პანელზე როგორ გამოიყურება პოლიტიკა და რისი გაკეთება შეგვიძლია Bitdefender ransomware mitigation ფუნქციის გამოყენებით. შეტევა პრინციპში, ანუ შეტევა შეგვიძლია შევაჩეროთ. Bitdefender-ის საჭირო პროცესი, ანუ კრიპტაციის პროცესი და ფაილის აღდგენის პროცესი უკვე ვნახეთ რეალურ დროში. ახლა გადავინაცვლოთ Bitdefender-ი admin პანელში, Bitdefender-ის management console-ში და ვნახოთ პოლიტიკა, რომელიც გამოყენებული ჰქონდა ჩვენი სატესტო მანქანისთვის, ჩვენი სატესტო გარემოს. Test policy ransomware mitigation. და როგორც თქვი, anti-malware engine გვაქვს დაყენებული take no action პოზიციაზე, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ვიღებთ რეპორტებს შესაძლო შეტევების შესახებ, მაგრამ Bitdefender-ი არ აჩერებს პოტენციურ და არსებულ შეტევას. კარგით. გადავიდეთ უშუალოდ ransomware mitigation-ის setting-ებზე. Ransomware mitigation-ის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს მონიტორინგის ორი ალტერნატივა, ლოკალური და მოშორებული მონიტორინგი. ეს იმას ნიშნავს, რომ Bitdefender ransomware mitigation-ის ფუნქციას შეუძლია დააკვირდეს როგორც ლოკალურ endpoint-ზე არსებულ პროცესებს და აღადგინოს დაშიფრული ფაილები, ასევე remote share paths-ებსაც დააკვირდეს და შესაბამისად ფაილების გაზიარების შემთხვევაში, ანუ არსებული file sharing-ის სერვისის შემთხვევაში კომპანიაში ცენტრალიზებულად აღადგინოს დაშიფრული ფაილები. ასევე recovery-ის შემთხვევაში, ანუ ფაილების აღდგენის ორი ოფცია გვაქვს, ავტომატური და მოთხოვნის საფუძველზე, ანუ ორი ალტერნატივა საჭიროა იმისთვის, რომ დავიცვათ performance-ის და security მოთხოვნების ბალანსი, წარმოიდგინეთ მასშტაბური შეტევის დროს Bitdefender-მა ერთობლივად რომ დაიწყოს ბევრი ფაილის აღდგენა, რა თქმა უნდა, performance-ის კუთხით დიდ რესურსს მოითხოვს ასეთი ქმედება. ამიტომაც ინდივიდუალურად თქვენი კომპანიის მოთხოვნებიდან გამომდინარე, თქვენ შეგიძლიათ შეარჩიოთ ავტომატური აღდგენა, ან შემდეგ შექმნილი რეპორტიდან გადახედოთ დაშიფრულ ფაილებს და აღადგინოთ პირველ რიგში ყველაზე საჭირო და ყველაზე კრიტიკული მასალები, რაც შეიძლება დაგჭირდეთ თქვენი კომპანიის ეფექტური მუშაობის. კარგით და ერთიც მე ვახსენე ransomware აქტივობის რეპორტები და ransomware აქტივობების შეფასება, ანუ ანალიტიკა Bitdefender-ის კუთხით და ransomware activity-ში შეგვიძლია ვნახოთ, რომ restore status-ი, ანუ ჩემს არსებულ პოლიტიკაში ავტომატური აღდგენის ოფცია მქონდა არჩეული და შესაბამისად ყველა ფაილი, ყველა დაშიფრული ფაილი ჩვენი ექსპერიმენტის და ჩვენი სიმულაციის დროს აღდგა წარმატებით, successful status-ის ნახვაც შეგიძლიათ. დღეისთვის ეს იყო. იმედია დღევანდელი დემო საინტერესო და პრაქტიკული გამოვიდა. ველოდებით თქვენ შეფასებას და გამოხმაურებას. გამოიწერეთ ჩვენი საკომუნიკაციო, ჩვენი სოციალური მედიის არხები, LinkedIn, Facebook-ი და მომავალ შეხვედრამდე.